ახლო მე-16 საუკუნიდან, მე-15 საუკუნის ბოლოდან და მე-16 საუკუნიდან მოდიან ამ ტერიტორიაზე უკვე ჯერ თურქ-სელჩუკები და შემდეგ რა თქმა უნდა ოსმანთა იმპერია იპყრობს ამ ტერიტორიას. ახლა მინდა იცოდეთ, რომ ლაზები არიან ძირძველი მოსახლეობა, ანუ ეს ლაზებისაა ეს მიწა, ასე ვთქვათ. ლაზისტანის თურქებიც კი ასე უწოდებდნენ ამ ტერიტორიას. ეს იყო, როგორც გითხარით, ლაზისტანის სანჯაყი, რომლის დედაქალაქი იყო ყოველთვის ტრაპიზონი, ზოგჯერ რიზეშიც გადმოდიოდა და შედიოდა დასავლეთ საქართველოს ტერიტორიაც აჭარის და გურიის ნაწილის სახით. ამ მე-16 საუკუნიდან მინდა გითხრათ. ჩვენ ახლა მივემართებით რიზესკენ და პირველი ჩვენი გაჩერება იქნება რიზეში, როგორც უკვე გითხარით. გავჩერდებით ჩაის სახლში და იქვეა მოკლედ ლაზური რესტორანი, მას ასე ქვია ნალია, სახელიც კი ქართული აქვს. შიგნით ინტერიერიც მოგაგონებთ მოკლედ დასავლეთ საქართველოს. და ოღონდ რესტორანს აწერია ეს ლაზური სამზარეულო, არაწერია შავი ზღვის სამზარეულო, ესე აწერია კარადენის მუთფაჰი, ესე აწერენ. ლაზურს უბრალოდ